Trebis gas rüsseba drobit, checherebuli, energetik, samnis rosoriatas tormet, als arzerti licenzia argautia, tum zagarem ustam zulebir, zumnebiarum, licenzia biubrolo dagardarcha, saham spot respondis mit abisudi desinatiliangar, iduliang, zelvadiani, jarita, gatsemuli. Energetik is ministris mir, bolo summits, lismans, the gatsemuli, azemeti, buzaneba, investor suplebas as los saham spot, etzital nushashesuli, sahelbebis chatrit gachehos. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული დღის ფონდი ქვეყნის ტერიტორიის 45%-ს მოიცავდა. დღეისათვის ამიწების 1/4 ფონდიდან ამოღებული და გასხვისებულია. სქემა ამგვარია. მინისტრთა კაბინეტი დღის ფონდიდან ტერიტორიის ამორიცხვას ახდენს. 2005 წლიდან დღემდე ასეთი 200-მდე ამორიცხვა განხორციელდა. გათავისუფლებული ტერიტორია ეკონომიკის სამინისტროს დაქვემდებარებაში გადადის. ის კი აუქციონის სახით ან პირდაპირი პრივატიზაციით ყიდის მიწას. Ეს ხდება აი ესეთი ამორიცხვებით ეს ფონდის მიწებისთვის, მაგალითად თბილისის მაგალითად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ფონდის მიწებიდან იყო ამორიცხული ტერიტორია და გადაცემული თბილისისთვის, მაგალითად წნეცის მიდამოები, თბილისის ზღვის მიდამოები. 2008 წლის 9 აგვისტოს, როდესაც საქართველოს ტერიტორიაზე ომი მიმდინარეობდა, იმ დროინდელმა პრემიერ-მინისტრმა ლადო გურგენიძემ მორიგი ასეთი ამორიცხვისთვის მოიცალა და სახელმწიფო ტყის ფონდს თელავისა და ატენის ხეობის ტყეები ჩამოაკლო. Გავრცელებული პრაქტიკა გახდა ტყის ფონდის მიწების გასხვისება, მისი სტატუსის შეცვლა პირველ ეტაპზე და შემდეგ მისი გაყიდვა სხვადასხვა ინვესტორებზე. საქართველოს ხელისუფლება მტაცებლური დაუნდობელი გზით ახორციელებს საქართველოს ბუნებრივი რესურსების გასხვისებას, რომლებიც სულ მალე ამოიწურება ამგვარი მიდგომის შემთხვევაში. ტყის ფონდში დარჩენილი მიწების 9%-ზე მეტი იჯარით არის გაცემული. გარემოს დამცველთა განცხადებით ტერიტორიის პრივატიზება და ტყის გაჩეხვა უკვე ლიცენზიის გარეშე ენერგეტიკის მინისტრის მიერ გაცემული ინდივიდუალური აქტების საფუძველზეა შესაძლებელი. საკუთარი ბრძანებით ბატონი ხეთაგური ამტკიცებს სპეც ჭრებს. ერთი წლის ვადით ეძლევათ პირობა, რომ უნდა გაჩეხონ ტერიტორია, არა აქვს მნიშვნელობა, იქნება ეს დახრილი, იქნება ეს წითელი ნუსხის სახეობა თუ იქნება რა, იმიტომ რომ ჭირდება ჰესის მშენებლობისთვის. ორი კვირის წინ პრეზიდენტის მიერ გახსნილი ნესკრა ჰესის მშენებლობისთვის 1 მილიონი კუბური მეტრი ხის გაჩეხვა იგეგმება. ენერგეტიკის სამინისტროში კომენტარის გაკეთებაზე უარს აცხადებენ. გარემოს დამცველები შიშობენ, რომ ტყეების მასიური გაჩეხვის გამო ეკოლოგიური კატასტროფა გარდაუვალი გახდება.